აი სიმწარე დაკრა სკოლაში რაღაცა. რაც ახლავს უფრო აი ეს ხილს აუჩას თემას. მომშაო რაც არის უფრო. აი ეს მიჩემია ბევრად. აი რო ვყიდულობდი ამას ვიყიდილი უფრო. ეხლა ეს ხილს ვერ შევადარებ რა ხილს, მაგრამ შეგძნება არის ხილს. ამ შემთხვევაში ხაშმის საფერავი. ძალიან სასიამოვნო დასალევია, ძიმეც არ არის, რაც შავღვინოს ახასიათებს, უფრო ფსუბუქია და ხილის არომატი ახლავს თან, რაც ძალიან სასიამოვნოა. რა თქმა უნდა, ოჯახთან ერთად, მეგობრებთან ერთად, ვინც მიყვარს და მათთან ერთად. სიამოვნებით მივირთმევდი.